ცხოვრობდი ქალაქ ქუთაისში. პენსიაში გასვლისთანავე დაბრუნდი ჩემს საყვარელ სოფელ გეგუთში. შევიძინე ეს ნაკვეთი, სადაც ეხლა ვდგავარ ჩვენ. ამ ტერიტორიაზე არაფერი არ იყო, გარდა ყანასთესა და ვისგანაც ვიყიდე, შევიძინე ეს მიწა. გავაკეთე პატარა პანეკი, ერთი. გაკეთების შემდეგ პატარა შემოსავალი რო შემოვიდა, მეორე გავაკეთე. წავედი ლიბერტი ბანკში სესხზე გამოსატანად. მივედი სესხზე, გამთეს ნება და გამოვიტანე სესხზე, რითაც გავაკეთე ეს რკინის პანიკი. რაც კი ვთხოვე, ყველაფერი შემისრულეს, როგორც მე მინდოდა ისე და რამდენი სვიდა გამოვატანე სესხი იმდენი. მშობლობ და ვარ, ჩემს პატარა სოფელში, ჩემს ორშვილთან ერთად, ბებერქალთან ერთად. მარტო სოფელი არ კმაროდა და გადავწყვიტე, რომ გამეკეთებია სათბური. ამისთვის საჭირო იყო თანხა. ლიბერტი ბანკმა გამიწია დახმარება, მომცა თანხა. დავიწყე მემწვანილეობა. მიყვარდა სოფელი და მიყვარს. იმდენად შემიყვარდა ლიბერტი ბანკი ამ სამსახურის გამო, ძალიან კარგად გვემსახურებოდა, გადავწყვიტე მივსულიყავი. მე ასე მგონია, რომ სხვა ბანკთან ვერც ვითანამშრომლე.